გამარჯობა ბავშვებო. დღეს პარასკევია, მე შორენ ამასწავლებელი ვარ და ჩვენ ვიწყებთ ქართული ენის გაკვეთილს, რომელიც განკუთვნილია დაწყებითი კლასის მოსწავლეებისთვის. როგორ ხართ? მე კარგად ვარ, რადგან დღეს ჩვენ ისევ ერთად ვართ. დიახ, ჩვენთან ერთად არიან ჩვენი მეგობრები, ბროზოლი და ბაჭუთიკი. დღეს ისინი აქ არიან, ამიტომ მე კარგ ხასიათზე ვარ. თქვენ ხომ კარგ ხასიათზე ხართ? გახსოვთ, წინა გაკვეთილზე ჩვენ ვილაპარაკეთ, რას ვჭამთ და რას ვსვამთ. დილით, საუზმეზე, შუადღისას, სადილზე და საღამოს ვახშამზე. გახსოვთ ხო? ძალიან კარგი. ჩვენ ვნახეთ ბროზოლის და ბაჭუთიკის საჭმელები. მათ თავიანთი საჭმელი მოიტანეს. გახსოვთ რა სჭამენ ლოსი და კურდღელი? ბროზოლი ჭამს ბალახს და ტოტებს, ბაჭუთიკი ჭამს ბალახს და სტაფილოს. ესე იგი, ბროზოლმა შეჭამა ბალახი და ტოტები, ბაჭუთიკმა რა შეჭამა? ბალახი და სტაფილო. დღეს მე მგონი ჩვენს მეგობრებს არა აქვთ საჭმელი. შეხედეთ, აქვთ მათ საჭმელი? არა, მე მგონი არაფერი აქვთ. თუმცა აქ რა არის? შეხედეთ ბავშვებო, ეს რა არის? რა უკეთია ბროზოლს მარჯვენა ხელზე? საათი. ხედავთ? საათი. მოდი დავმარცვლოთ. საათი. ბროზოლს საათი აქვს. საათი უკეთია. ბაჭუთიკ, შენ გააქვს საათი? არის აქ საათი. დიახ, ბაჭუთიკს მარჯვენა ხელზე არ უკეთია საათი. მას მარცხენა ხელზე უკეთია საათი. ძალიან კარგი, როგორ მიხარია, რომ თქვენ გაქვთ საათები? რომელი საათია ბროზოლ? რომელი საათია ბაჭუთიკ? ბავშვებო, არ პასუხობენ. ალბათ არ იციან საათის ცნობა. არა უშავს, ჩვენ დღეს ვისწავლით საათის ცნობას და ბროზოლი და ბაჭუთიკიც ჩვენთან ერთად ისწავლიან. ბავშვებო, ხომ გახსოვთ, წინა გაკვეთილზე მე თქვენ გაჩვენეთ ერთი ცხრილი, სადაც წერია დრო, როდის გვაქვს საუზმე, როდის გვაქვს სადილი და როდის გვაქვს ვახშამი. მოდი ერთად ვნახოთ და შევხედოთ. აქ წერია საათები. გვახსოვს ხო? დილა 7 საათიდან 11 საათამდე, შუადღე 12 საათიდან 3 საათამდე, საღამო 4 საათიდან 9 საათამდე. ესე იგი, დილით თუ 8 საათზე ვჭამთ, ჩვენ 8 საათზე საუზმობთ. შუადღეს თუ 3 საათზე ვჭამთ, ჩვენ სადილობთ 3 საათზე. საღამოს თუ 4 საათზე ვჭამთ, ჩვენ საღამოს ვახშმობთ. გვახსოვს ხომ ბავშვებო ეს საათები? ძალიან კარგი. ახლა მე მინდა გავაკეთოთ ერთი სავარჯიშო. მანამდე გავიხსენოთ. კიდევ რას ვაკეთებთ ჩვენ დილით? ვიღვიძებთ და ვდგებით. მერე ხელპირს ვიბანთ ხომ? ხელებს ვიბანთ, პირს ვიბანთ. შემდეგ საუზმობთ. შემდეგ მივდივართ სკოლაში. ახლა სკოლაში არ დავდივართ, მაგრამ ისე ხომ დავდივართ. მერე სადილობთ. კიდევ რას ვაკეთებთ? ვთამაშობთ. შემდეგ მეცადინეობთ, ვსწავლობთ და ტელევიზორს ვუყურებთ. დიახ, ტელევიზორს ვუყურებთ. ვახშმობთ და ისევ ვიძინებთ. გვახსოვს ხომ ბავშვებო? მოდი დავწეროთ ამ ცხრილში, აი ამ სვეტში დავწეროთ, რას ვაკეთებთ ჩვენ მთელი დღე. როდის ვიღვიძებთ და ვდგებით და დავწეროთ, თქვენ რეულებში დაწერეთ, მე დაფაზე დავწერ. ესე იგი, დილით რას ვაკეთებთ? ვიღვიძებთ, ვიღვიძებთ და ვდგებით. შემდეგ რას ვაკეთებთ? რო გავიღვიძებთ და ავდგებით. ხელპირს ვიბანთ ხომ? ხელებს დავიბანთ, მერე პირს დავიბანთ. ჩავწეროთ. ხელ პირს ვიბანთ. წერთ ბავშვებო? ხელპირს რომ დავიბანთ, მერე რას ვაკეთებთ? მერე ვსაუზმობთ. დავწეროთ. ვსაუზმობთ. საუზმობთ. მე მგონი ო ლამაზი არ არის. საუზმის შემდეგ
რას ვაკეთებთ, როცა სკოლაში დავდივართ? სკოლაში მივდივართ. დავწეროთ ბავშვებო, სკოლაში მივდივართ. შემდეგ რას ვაკეთებთ შუა დღეს? შუა დღეს სადილობთ. დავწეროთ ბავშვებო, დავწეროთ სა დი ლობთ. და შემდეგ არ ვთამაშობთ? ვთამაშობთ. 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 შემდეგ ხო მეცადინეობთ? მეცადინეობთ. მეცადინეობთ. მეცადინეობის შემდეგ რას ვაკეთებთ? ტელევიზორს არ ვუყურებთ? ვუყურებთ. დავწეროთ, ტელევიზორს ვუყურებთ. ტელევიზორს ვუყურებთ. ხო უყურებთ ბავშვებო ტელევიზორს? საღამოს რას ვაკეთებთ? ვახშმობთ. ხომ გვახსოვს საღამოს ვახშმობთ? დავწეროთ ბავშვებო, ვახშმობთ. და ბოლოს ვიძინებთ. დავწეროთ, ვიძინებთ. ახლა წავიკითხოთ, რა დავწერეთ? დილით ვიღვიძებთ და ვდგებით, ხელპირს ვიბანთ, ვსაუზმობთ, სკოლაში მივდივართ, ვსადილობთ, ვთამაშობთ, ვმეცადინეობთ, ტელევიზორს ვუყურებთ, ვახშმობთ და ვიძინებთ. გავიგეთ ბავშვებო? ახლა მე მაქვს შეკითხვები თქვენთვის და ერთად წავიკითხოთ შეკითხვები. ჯერ არ ვუპასუხოთ, ჯერ წავიკითხოთ. აბა ვკითხულობთ, რომელ საათზე ვიღვიძებთ და ვდგებით? რომელ საათზე ვიბანთ ხელპირს? რომელ საათზე საუზმობთ? რომელ საათზე მივდივართ სკოლაში? რომელ საათზე ვსადილობთ? რომელ საათზე ვთამაშობთ? რომელ საათზე ვმეცადინეობთ? რომელ საათზე ვუყურებთ ტელევიზორს? რომელ საათზე ვახშმობთ? რომელ საათზე ვიძინებთ? შევხედეთ შეკითხვებს ბავშვებო? სანამ ამ შეკითხვებს ჩვენ ვუპასუხებთ, მანამდე გავაკეთოთ ერთი სავარჯიშო. გავაკეთოთ ერთი სავარჯიშო. მე თქვენ გაჩვენებთ სურათებს და მითხარით, რომელი სიტყვა. დავადებ კალამს და თქვენ მიპასუხეთ. აბა შევხედოთ ფოტოს. მითხარით, რა არის ამ ფოტოზე? ვიღვიძებთ და ვდგებით. რა არის მეორე ფოტოზე? ხელპირს ვიბანთ. აბა შევხედოთ მესამე ფოტოს. ჩვენ ვსაუზმობთ. შევხედოთ მეოთხე ფოტოს. სკოლაში მივდივართ. შეხედეთ ბავშვებო ამ ფოტოს? აქ რა ხდება? ვთამაშობთ. ჩვენ ვთამაშობთ. აბა აქ რა ხდება? მეცადინეობთ. და შეხედეთ ამ ფოტოს? ტელევიზორს ვუყურებთ. შეხედეთ? ვიძინებთ. დაინახეთ ბავშვებო? ძალიან კარგი. ჩვენ რომ შეკითხვებს გავცეთ პასუხი, რომელ საათზე ვიღვიძებთ, რომელ საათზე ვდგებით, ხელპირს ვიბანთ, რომელ საათზე ვსაუზმობთ, რომელ საათზე ვსადილობთ, მივდივართ სკოლაში, ამისთვის საათის ცნობა, საათის წაკითხვა უნდა ვიცოდეთ. მე აქ მოვიტანეთ თქვენთვის საათი ბავშვებო. აი აქ მაქვს საათი. ერთად შევხედოთ ამ საათს და ერთად წავიკითხოთ. აბა ბავშვებო, შეხედეთ, რომელი საათია? შეხედეთ, ახლა 8 საათია. ხედავთ საათზე? ახლა მე შევცვლი საათს და მერე თქვენ მითხარით, რომელი საათია? აბა შეხედეთ, ახლა 9:10 წუთია. კიდევ შევცვლი და მიპასუხეთ
ან ერთად გავიმეოროთ? აბა შევცვალოთ. რომელი საათია? 9-ის ნახევარია. ახლა 9-ის ნახევარია. აბა შევცვალოთ კიდევ საათი. ნახოთ. ახლა რომელი საათია? 9-ს უკლია 20 წუთი. კიდევ შევცვალოთ აბა საათი. ახლა რომელი საათია? 9-ს უკლია 10 წუთი. მე მგონი გავიგეთ ხო ბავშვებო? ბავშვებო, საათის ცნობა რომ ვიცოდეთ კარგად, რომ წავიკითხოთ საათი, ამისთვის რიცხვები უნდა ვიცოდეთ კარგად. თუ თქვენ რიცხვები კარგად არ იცით, მე ვიტყვი ახლა 1-დან 30-მდე, დავითვლი და ჩემთან ერთად გაიმეორეთ. კარგი? დავიწყოთ? დავიწყოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 24 25 26 27 28 29 30. გავიმეორეთ? ძალიან კარგი. მე მგონი ჩვენ ახლა შეგვიძლია იმ შეკითხვებს პასუხი გავცეთ. არა ბავშვებო? კიდევ ერთხელ წავიკითხოთ შეკითხვები და შემდეგ ვნახოთ პირველი ცხრილი, რომელიც ჩვენ ერთად დავწერეთ. რომელ საათზე ვიღვიძებთ და ვდგებით? რომელ საათზე ვიბანთ ხელპირს? რომელ საათზე საუზმობთ? რომელ საათზე მივდივართ სკოლაში? რომელ საათზე სადილობთ? რომელ საათზე ვთამაშობთ? რომელ საათზე ვმეცადინეობთ? რომელ საათზე ვუყურებთ ტელევიზორს? რომელ საათზე ვახშმობთ? რომელ საათზე ვიძინებთ? მზად ვართ? გავცეთ შეკითხვებზე პასუხი, მაშინ ნახოთ პირველი ცხრილი, რომელიც ჩვენ ერთად შევავსეთ. შევხედოთ ბავშვებო? ჩვენ 7 საათზე ვიღვიძებთ და ვდგებით. რომელ საათზე ვიბანთ ხელპირს? ხელპირს ვიბანთ 8-ის ნახევარზე. შეხედეთ 8-ის ნახევარზე. რომელ საათზე ვსაუზმობთ? ჩვენ საუზმობთ 9-ის 10 წუთზე. შეხედეთ ბავშვებო? 9-ის 10 წუთზე. რომელ საათზე მივდივართ სკოლაში? ჩვენ სკოლაში მივდივართ 9-ს რომ 10 წუთი აკლია. 9-ს რომ 10 წუთი აკლია. რომელ საათზე ვსადილობთ? 2 საათზე ვსადილობთ. შეხედეთ ბავშვებო? ჩვენ ვსადილობთ 2 საათზე. რომელ საათზე ვთამაშობთ? ჩვენ ვთამაშობთ 4-ის ნახევარზე. რომელ საათზე მეცადინეობთ? ჩვენ მეცადინეობთ 6-ის 15 წუთზე. შეხედეთ? 6-ის 15 წუთზე. რომელ საათზე ვუყურებთ ტელევიზორს? ტელევიზორს ვუყურებთ 7 საათზე. რომელ საათზე ვახშმობთ? ჩვენ ვახშმობთ 8-ს რომ უკლია 15 წუთი. რომელ საათზე ვიძინებთ ბავშვებო? 11-ის 10 წუთზე. ჩვენ ვიძინებთ 11-ის 10 წუთზე. ხომ ვუპასუხეთ ერთად შეკითხვებს? ყოჩახ ბავშვებო, ახლა ბავშვებო, მოდი ვკითხოთ ბროზოლს და პაჭუთიკს, თუ ისწავლეს საათის ცნობა. რომელი საათია ბროზოლ? რომელი საათია პაჭუთიკ? ისინი მე არ მპასუხობენ ბავშვებო. ხომ არ დაეძინათ? ბავშვებო, თქვენი დავალება იქნება, თქვენ უნდა დაწეროთ, რომელ საათზე დგებით, რომელ საათზე იღვიძებთ და დგებით, რომელ საათზე იბანთ ხელპირს, რომელ საათზე საუზმობთ, რომელ საათზე სადილობთ, რომელ საათზე თამაშობთ, რომელ საათზე უყურებთ ტელევიზორს და რომელ საათზე იძინებთ. მე ახლა დაგემშვიდობებით და მარტო დაგიქნევთ ხელს, რადგან ჩვენს ლაპარაკში ბროზოლს და პაჭუთიკს დაეძინათ. ნახვამდის ბავშვებო, შეხვედრამდე.